კავშირი ჩვენ განითხოვს უბრალოდ ელემენტარულ უსაფრთხოებებს დაცვას გზებზე ყველა ტიპის ტრანსპორტისგან, მძღოლებისგან და სხვა მონაწილეებისგან. რასაც უშუალოდ ასოცირების ხელშეკრულება ითხოვს, ეს არის საქართველოში არსებული სახმელეთო ტრანსპორტის სფეროში კანონმდებლობის ჰარმონიზაცია ევროპულ კანონმდებლობასთან. Უსაფრთხოების თვალსაზრისით ითხოვენ საერთაშორისო გადაზიდვების კუთხით არსებული სატრანსპორტო პარკის უსაფრთხოების გაზრდას, რაც გულისხმობს მძღოლებისთვის გარკვეული რეჟიმების დაწესებას, მუშაობის, ასევე ასეთი ტიპის მანქანების სიჩქარის ლიმიტის კონტროლს. ევროკავშირი ითხოვს ამ მიმართულებით კაც კონტროლს ყველა ტიპის სამგზავრო ავტომანქანებზე, რომელიც ხება 3 ტონა ნახევრის ზემოთ. მეორე, რასაც ითხოვენ, ეს არის, რა თქმა უნდა, ასეთი ტიპის მანქანები ხშირად ახდენენ საშიში ტვირთების გადაადგილებას, ხო? Და ელემენტარული ნორმების დაცვას, რომ ეს უსაფრთხოება გზებზე, როგორც ამ მანქანაში მცხოვრები მგზავრებისთვის, ისე სხვა მონაწილეებისთვის იყოს დაცული. ეს ასოცირების ხელშეკრულება არ გულისხმობს ამ კანონების ყოველდღიურ ამოქმედებას. Არის 2-წლიანი, 4-წლიანი, 6-წლიანი შესრულების ვადა, ესე იგი ყველა ამ დირექტივებს, არის 10-მდე დირექტივა ტრანსპორტის კუთხით, ყველა ამ დირექტივებს მოსდევს თავისი შესრულების დროის განსაზღვრება. პირველი დირექტივა არის, როგორც ვთქვი, ეს სიჩქარის კონტროლი სატვირთო ავტომანქანებზე და შესაბამისად მძღოლების კონტროლი, რომ ჰქონდეთ, მათ ჰქონდეთ გარკვეული დასვენების რეჟიმი გარკვეული პერიოდის მუშაობის შემდეგ. მეორე მიმართულება, ეს არის ევროპის ყველა ქალაქში შეზღუდვები აქვს გარკვეული ტიპის მანქანებს გადაადგილების გარკვეული ტიპის გზებზე. აი ესეთი კანონმდებლობის ამოქმედებასაც, როცა საქართველოს ქალაქებში იქნება, დღეს ვხედავთ, რომ ფაქტიურად ამის რეგულირება არ ხდება, როცა 3 ტონაზე ზემოთ, 3 ტონა ნახევარზე ზემოთ მანქანის ტიპის მანქანები გადაადგილდებიან ქალაქის ქუჩებში, რაც ქმნის საავარიო შემთხვევებს. მესამე არის მანქანების ტექნიკური გამართულობა. ტექსემოწმება სუბუქ მანქანებზე ამჟამად არ არსებობს, რომელიც შეადგენს ჩვენი ავტოპარკის 80%. Მინდა აღვნიშნო, რომ ეს 5 წლის წინ სადღაც მანქანების რაოდენობა იყო 600,000, ეხა 1 მილიონს მოუახლოვდა. 5 წლის მერე გახდება 1,000,000. გამოდის, რომ 80% ამ მილიონიდან არის გამომართავი მანქანა და ევროკავშირი ითხოვს შემოწმებას ამ მანქანების გამართულობაზე. ისინი ამისთვის გვაძლევენ 4-წლიან ლიუფტს, შეიძლება ითქვას, რომ ეს მოხდეს თანდათანობით და სხვადასხვა საფეხურების გავლით და რა უცებ. შემდეგი ეხება მართვის მოწმობის წესების გაცემა. ჩვენთან როცა იღებ მართვის მოწმობას, ხო, ეს არის მთელი სიცოცხლე. 10 წლის მერე, 15 წლის მერე ადამიანი უბრალოდ თავისი ფსიქომოტორული ფუნქციები არ აქვს ისეთივე, როგორც ჰქონდა და უშუალოდ როცა აიღო. ამ რეგულაციის ამოქმედების შემდეგ მართვის მოწმობა არ იქნება სამუდამო. გარკვეული პერიოდის შემდეგ მოხდება ისე შემოწმება და თავიდან გავლა პროცედურების. საგზაო მოძრაობაში უამრავი სხვადასხვა სუბიექტი მონაწილეობს. აქ ყველა შეუძლია შესვლა, ქვეითად მოსიარულეს, ბავშვს, ხანშისესულ ადამიანს, შეშემობო პირებს და ევროკავშირში ამ მიმართულებით განსაკუთრებით ყურადღებას აქცევენ საგზაო მოძრაობაში მონაწილე ყველა სუბიექტის უფლებების დაცვას. ტრანსპორტი იყოს უსაფრთხო, იყოს სუფთა, იყოს სამართლიანი და ხელმისაწვდომი ყველასთვის და იყოს მწვანე. უსაფრთხო ეს არის, რომ მანქანა უნდა იყოს გამართული, რაც შეეხება გზებს, უნდა იყოს ინფრასტრუქტურა მეგობრული, მისი მონაწილისთვის ადვილად აღქმადი, ყველა მონაწილეს ჰქონდეს უნდა საშუალება გადაადგილების. რასაც ევროკავშირი ითხოვს, ეს არის ტრანსპორტის გარემოზე ზემოქმედების მინიმიზირებას 71%. მოდის საქართველოში აერის დაბინძურების ტრანსპორტზე 19% სიკვდილიანობის გამოწვეულია გარემოს მავნე ზემოქმედებით ადამიანის ჯანმრთელობაზე. თანამედროვე კანონმდებლობის შემოტანა საქართველოში ხელს შეუწყობს პირველ რიგში მოქალაქეების დაცულობის ზრდას საქართველოს გზებზე, ჰაერის ხარისხის გაუმჯობესებას, პირდაპირ შეუწყობს ჯანმრთელობის ხარისხის გაუმჯობესებას, საქართველოს მიმზიდველობას, როგორც ბიზნესისთვის და ტურიზმისთვის, გადაზიდვებისთვის და ხელს შეუწყობს ეკონომიკურ ზრდას.